აკნე ზოგადად ბევრი სხვადასხვა ფაქტორით განპირობებული დაავადებაა. ზოგადად აკნეს წარმოქმნაში მონაწილეობას ღებულობს გენეტიკური ფაქტორები, გარკვეული ჰორმონები, კანის ჭარბცხიმიანობა, სტრესი, ასევე გარემო ფაქტორებიც. შესაბამისად, ზოგიერთ ადამიანს ეს ფაქტორები მეტად აქვს გამოხატული, ზოგს ნაკლებად. ძალიან ბევრ პაციენტს ეშინია დაიტენიანოს კანი, თვლის რომ კანი ცხიმიანია და დატენიანებამ შეიძლება გააღრმავოს კანის ცხიმიანობა და შესაბამისად ხელი შეუწყოს აკნეს განვითარებას და მეტი გამონაყარის გაჩენას. ამ დროს მნიშვნელოვანი არის დატენიანება და დამატენიანებელი საშუალებების სწორად შერჩევა. არის სპეციალური ხაზები, რომლებიც მითითებული არის როგორც არაკომედოგენური, აკნესკენ მიდრეკილი კანის ან ცხიმიანი კანის მოსავლელი საშუალებები და აკნეს დროს ამ საშუალებების გამოყენება ეხმარება აკნეს მკურნალობის პროცესს.